პირდაპირ მიმართოთ ირაკლი შიხიაშვილის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას. კერძოდ, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, ნუ გადააყოლებს მოსახლეობის და დედაქალაქის ინტერესებს შიხიაშვილის ყოვლად ზღვარ გადასულ პოლიტიკურ ამბიციებს. ეს ბიუჯეტი არ ეკუთვნის არც შიხიაშვილს, არც გრიგალაშვილს, არც ქართულ ოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას. ბიუჯეტი არის დედაქალაქის და მოსახლეობის საკუთრება და ჩვენ ვალდებულები ვართ მათი კუთვნილი ბიუჯეტი დავამტკიცოთ. თბილისის ბიუჯეტის მიღება არ მიღების საკითხი კარგახანია უკვე გაცდა ბიუჯეტის შინაარს, პრიორიტეტებს და ასე შემდეგ. და იგი იქცა ერთმნიშვნელოვნად პოლიტიკურ საკითხად. ამიტომ მე ვურჩევდი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს თავს ნუღა გადაიღლიან, ასე ვთქვათ, ახალი შემოთავაზებებით. ეს არის პოლიტიკური საკითხი, რომელიც პოლიტიკურად უნდა გადაწყდეს. თბილისელებმა კარგად უნდა დაინახონ თავი, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ეს არის ორი უპასუხისგებლო ძალა, რომელმაც ერთმანეთთან თანამდებობისთვის დაპირისპირებას გადააყოლეს თბილისელების 800 მილიონიანი ბიუჯეტი და სრულად აღკრათ ჩას ორივე ძალას ფეხებზე კიდია თბილისელების და თბილისის ბიუჯეტიც. ამიტომ თუ ადგილობრივ არჩევნებზე ეს ორი პოლიტიკური ძალა მიიღებს უმრავლესობას, თბილისელებმა უნდა იცოდნენ, რომ 2014 წელს კი არა, შემდეგი 4 წელი არ ექნება თბილისის ბიუჯეტი. ერთადერთი გამოსავალი აქედან 800 მილიონი ჩვენ ჩავაყენოთ თბილისელების სამსახურში, ეს არის რომ თბილისი უნდა მოიგოს არასაპარლამენტო ოპოზიციამ.